თუ დილიდან ხარ უკვე დაღლილი და ძლივს იღვიძებ და ზოგადად გაწუხებს ენერგიის ნაკლებობა დღის მანძილზე, რისი ბრალი შეიძლება იყოს ეს? პირველ რიგში, ამის მიზეზი შეიძლება იყოს ღამე გვიან ჭამა. ეს ერთ-ერთი მიზეზია, რატო იღვიძებ მძიმედ და რატო ხარ უენერგიოდ. ამიტომ შეწყვიტე დაძინებამდე ჭამა 3-4 საათით ადრე მაინც. მეორე მიზეზი, შენ შეიძლება ჭამ ბევრ ცხიმში შემწვარ პროდუქტს და ზოგადად იღებ ბევრ ცხიმებს, მოერიდე ცხიმში შეწვარ პროდუქტს. მესამე, შეიძლება არ იღებ საკვებ ბოჭკოებს, რაც ორგანიზმის გაწმენდას უწყობს ხელს, ამიტომ ჩასვი აუცილებლად დღის რაციონში ხილბოსნეული და ერთ-ერთი გავრცელებული მიზეზი ასევე არის გაზიანი სასმელები. შენ შეიძლება არ იღებ წყალს და იღებ სხვა უაზრო სითხეებს და შეიძლება ამის ბრალი იყოს. ასევე, რა თქმა უნდა, მარტივი ნახშირწყლების, ანუ ცომეულის ან ტკბილეულის გადაჭარბება. გირჩევ, აი ეს ხუთი რაღაცა აღმოფხვერი შენ ცხოვრებაში და აი ესე წავა ყველაფერი და თუ გინდა გვერდში ყავდეს პროფესიონალი კვების კონსულტანტი, მოგწერე პირადში.